ხორბლისა და პურის ფასის შესაძლო ცვლილება 2026 წლიდან დამოკიდებული იქნება ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის ტარიფებზე. უახლოეს პერიოდში კი ფასების მატება მოსალოდნელი არ არის. როგორც ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციაში აცხადებენ, ფასი ქვეყანაში დაახლოებით 1 წელია სტაბილურია. მომავალში კი დაგეგმილია პურის ფასის ინდექსის შემოღება, რაც ფასების ცვლილების მიზეზების ზუსტად დანახვის შესაძლებლობას შექმნის. ასოციაციაში ამავდროულად ამბობენ, რომ საქართველოში არსებული ხორბლის ადგილობრივი და იმპორტირებული მარაგები სტაბილურია. იმპორტიორები კი ძირითადად რუსეთი და ყაზახეთია. დღესდღეობით ფასები არის სტაბილური. ეხლა მოლოდინი რა გვაქვს? მოლოდინი გვაქვს ის, რომ ვიცით, რომ სემეკმა ელექტროენერგიის გაძვირების ტენდენცია გადადო 3 თვით, ასევე გაზზე. წისქვილ კომბინატების თემაში ეს უფრო მუშაობს ელექტროენერგიაზე, იმიტომ რომ წისქვილ კომბინატები ელექტროენერგიაზე არიან, უფრო პურის წარმოება, ასე ვიცი, რომ გაზზეც არის და ელექტროენერგიაზე. შესაბამისად, ეს რა თქმა უნდა არის ფაქტორი. ქართული ღვინის საშუალო საექსპორტო ფასი გაიზარდა, რაც ღვინის ეროვნული სააგენტოს განმარტებით იმის მანიშნებელია, რომ ქართული ღვინო პრემიალურ სეგმენტში იმკვიდრებს თავს. 2025 წელს 1 ლიტრი ღვინის საშუალო საექსპორტო ფასმა $2.98 მიაღწია. ყველაზე მაღალი ფასი კი ამერიკის შეერთებულ შტატებშია. შემდეგ პოზიციაზეა იაპონია, სამხრეთ კორეა, დიდი ბრიტანეთი, გერმანია, ჩინეთი და პოლონეთი. სააგენტოში ამბობენ, რომ მიზანი საექსპორტო ფასის გაზრდაა, რაც ღვინის ხარისხის კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესებაზეა დამოკიდებული. სახელმწიფო ქონების 2025 წლის პრივატიზაციის გეგმა 102%-ით შესრულდა. სახელმწიფო ბიუჯეტში მობილიზებულია 217 მილიონ ლარზე მეტი. ეკონომიკის სამინისტროს მონაცემებით გასულ წელს სულ გამოცხადდა 800-ზე მეტი აუქციონი და გაიყიდა 500-ზე მეტი ობიექტი. სამინისტროში იმედოვნებენ, რომ საპრივატიზაციო პროცესი წარმატებული იქნება 2026 წელსაც. აღსანიშნავია, რომ საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების პრივატიზებისა და გაცვლის წესებში ცვლილებები შევიდა, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ქონების გადაცემა აუქციონის გარეშე პირდაპირ მიყიდვის ფორმით გახდება შესაძლებელი. ახალი წესის მიხედვით სახელმწიფო ქონება პირდაპირ მიყიდვის ფორმით რამდენიმე შემთხვევაში გასხვისების შესაძლებლობას იძლევა. ქონების პირდაპირ მიყიდვა შესაძლებელია, თუ ინვესტორი 100 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს ან აქვს საკუთარი ქონება, რომელშიც ამავე მოცულობის ინვესტიცია უკვე დააბანდა და გაფართოებისთვის მას გვერდით არსებული სახელმწიფო მიწა სჭირდება. დადგენილების მიხედვით, გარდა მსხვილი ბიზნესისა, პრივატიზების ეს ფორმა გამოყენებული იქნება სოციალური მიზნებისთვისაც. მწვანე სესხების მოცულობა მზარდია. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, მწვანე საკრედიტო პორტფელი 1 მილიარდ 600 მილიონ ლარს აღწევს, რაც 1 წლის განმავლობაში 610 მილიონი ლარით გაზრდილი მაჩვენებელია. ყველაზე დიდი მოცულობით მწვანე სესხი განახლებად ენერგიებზე მოდის. ხუთეულში მშენებლობა, ტრანსპორტი, წარმოება და ვაჭრობაა. სესხების ძირითადი ნაწილი უცხოურ ვალუტაშია გაცემული. სავალუტო მწვანე სესხების წილი 77%-ია და მილიარდ 300 მილიონს აღწევს. ტესლამ მსოფლიო ლიდერობა ელექტრომობილების გაყიდვებში დაკარგა, რაც ბოლო 2 წლის მანძილზე კომპანიის წლიური გაყიდვების კლებას უკავშირდება. შესაბამისად, ლიდერის პოზიციაზე ახლა ჩინური BYD-ია. ტესლას მოთხოვნაზე უარყოფითად იმოქმედა გამწვავებულმა კონკურენციამ, ამერიკის შეერთებული შტატების საგადასახადო შეღავათების გაუქმებამ და ბრენდის იმიჯის შელახვამ. მათ შორის ილონ მასკის პოლიტიკური განცხადებების გამო. მიუხედავად გლობალური ბაზრის 28%-იანი ზრდისა, BYD-მ პირველად გაუსწრო ტესლას, განსაკუთრებით ევროპაში. ტესლამ ბოლო კვარტალში 418,000-ზე მეტი ავტომობილი მიაწოდა ბაზარს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 15,6%-ით ნაკლებია. ამ ყველაფრის ფონზე ჩინური კომპანია კი ჩინეთის ფარგლებს გარეთ 2026 წელს გაყიდვების 1,600,000-მდე ზრდას გეგმავს.